საღამო მშვიდობის ლოტოს მოყვარულო, დიახ, კიდევ ერთი საღამო, დიახ, კიდევ უფრო მეტად ცხელა და ჩვენთან 19:45 წუთი შესრულდა და ონლაინ უნდა დავიწყოთ უფრო ცხელი გათამაშება. მორიგი და მანამდე პატარა ფაქტი და დავიწყოთ 1930 წელს გადავინაცვლოთ მონტევიდეოში, სადაც ურუგვაის ნაკრები პირველად გახდა პირველი მსოფლიო ჩემპიონი ფეხბურთში. აი ესეთი თარიღია დღეს და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით და იქ კიდევ იმ ფაქტთან დაკავშირებით, რომ ძალიან ცხელა, დავიწყოთ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2474 ტირაჟი, 158 1000 ლარი ჯეკპოტი და 27000 ლარი მეორე კატეგორია. კი რაღა მწნევასავით ვთქვი 158 37-ზე. მოკლედ ვნახოთ აბა რა მოხდება დღეს. 3 2 1, აბა შენ იცი ლოტოტრონ. გვახარებ ბოლო პერიოდში ოქროს ბურთებით და იქნებ დღესაც გაგვახაროს ძალიან კარგი ამბავი იქნება. ო, როგორ გაგვიხარდება ამ ცხელ საღამოს, გავგრილდებით, ესე იგი შენ რომ ოქროს ბურთი ეხლა ამოაგდო იმ ხუთ ბურთში, კიდევ მეექვსედ ძალიან კარგი ამბავი იქნება. მოკლედ ველოდებით რა მოხდება და ხუთი ბურთი რაც მთავარია ყველა ვარიანტში იქნება. კაი ბრძოლა გაჩაღდა პირველივე ამბავზე და საკმაოდ ცხელი ბურთი, რომელიც ძალიან ხშირად არის ხოლმე 22, შორიდანვე ჩანს ეს ბურთი და გეუბნება მოვდივარ, მოდი ბატონო, მოდი აგერ რა. 22 არის პირველი ბურთი, ველოდებით მეორე ბურთს. სამიანია? კი ბატონო, 22-ს გვერდით მიუგორდა სამიანი, ორი ბურთი ცნობილია, ეხლა ერთი ბურთი ალბათ ერთიანით? არა, საერთოდ ამის ლოგიკას ვერ გაიგებს კაცი. 28 ყოფილა მესამე ბურთი მეგობრებო, უკვე სამი ბურთი გვაქვს ცნობილი. აბა ოქროს ბურთით გაგვახარე დღესაც რა. ისე ოციანებშია და 26, დიახ, 26-იც არის 2474 ტირაჟში და ვნახოთ აბა როგორ დაასრულებს ლოტოტრონი დღევანდელ გათამაშებას. ვნახოთ აბა. აბა, ჰე, გაგვახარე. უფრო მეტად გაგვახარე. მაგარი ამბავი მიდის. ნახე, დედა, რა იყო ეს, ა? დღეს როგორც ჩანს ბურთებსაც მოუნდათ გაგრილება და კარგად დაფრინავდნენ. ხუთიანი არის ბოლო ბურთი 2474 ტირაჟი, საბოლოო კომბინაცია და გადავიმეოროთ. წავიდა 22, 3, 28, 26 და 5. ველოდებით შედეგებს მეგობრებო და აი ამ დროს რაღა თქმა უნდა ლოტო.ჯი, რომელსაც გული უნდა გაუხაროთ და გამოვაცხადოთ ჩვენს ონლაინ გათამაშების ამ პერიოდში ლოტო.ჯი მეგობრებო, გაგრილდით მასთან ერთად და გაიხარეთ და რაც მთავარია გაერთეთ, სადაც არ უნდა იყოთ და როგორი პლატფორმაც არ უნდა გქონდეთ, მთავარია იყოთ ინტერნეტში. ლოტო.ჯი თქვენი ამბავია, ნამდვილად თქვენი მეგობარია ნებისმიერ ამინდში, როგორი ტემპერატურაც არ უნდა იყოს გარეთ, თქვენთან ყოველთვის ხალისის და გართობის ამინდი იქნება. რა ხდება ჩვენთან 623 გამარჯვებული და მხოლოდ მეხუთე და მეოთხე კატეგორიაა. მესამემდე დღეს ვერც ერთმა თქვენთაგანვე ვერ მიაღწია. არა უშავს, არა უშავს, ჩვენ ხომ ყოველ დღე ვართ, ყოველ საღამოს ვნახოთ რა მოხდება ხვალ, აბა ყველას მოგება.